Cartulele mi-e monatilioba am 8 zile în campanie și ori atât scrat lidan, m-am de iro gagzavni lerti 8 zile, romemat mi-e monatilioba adgilobri arcenebis datsui cutrit, m-am de ori atât scrat lidan, sa cartul șergem pe zalebma mașină, e tot datsui zalebma, mi-e zalebma în activuri monatilioba afganetis operațiești. Pirveli ve ceni mkvedan naqopi romelis chavida ik tsavida qvelaze rtul urtules territoriaze romelis ar kontroldeboda aravis mier es igo Helmandis provincia. Helmandi da Qandagari es aris samshoblo talibanis ik chamoqalibda talibani 90-90-ian tslebshi da chveni batalion chvenma jariskatsema chvenma ofitserebma საუკეთესოდ აჩვენეს. Იმიტომ რომ ეს იყო პირველი ჩვენი გასვლა ერაყის შემდეგ, ჩვენ არ უნდა გავიწეს 2009 წელი, რამდენად რთული იყო შეერაღებული ძალებისთვის, მაგრამ ჩვენ საუკეთესოდ ვაჩვენეთ ჩვენი თავი ქართველი მეომრის, ქართველი ჯარისკაცის სახე. Amas ჭირდებოდა დიახ, ჩვენ გავდიოდით, ჩვენ ჯარისკაცები გადიოდნენ მომზადებას ჩვენ ამერიკელ და სხვა მოკავშირეებთან, ბრიტანელებთან, გერმანელებთან, იმისთვის რომ შერწყმა ყოფილიყო ძალიან უმაღლეს დონეზე, იმიტომ რომ იქ არის ენობრივი ბარიერი, შიდა პროცედურული ბარიერები, მაგრამ ჩვენ გავდიოდით მომზადებას როგორც საქართველოში, ისევე გერმანიაში და ამის შემდეგ უკვე მივდიოდით ავღანეთში. Როგორი ტიპის საბრძოლო დაპირისპირებები იყო ჰელმანდში? Იყო არაპირდაპირი ცეცხლი, ანუ ეს არის, როდესაც უმართავი რაკეტებით ხდება სამიზნე ქართული ბაზები და ის ბაზები, რომლებსაც ქართველები იცავენ, და ასევე იყო თუ არა პირდაპირი კონტაქტი ან პირდაპირ თქვა გარკვეული სამხედრო ოპერაციები, გარკვეული ამოცანების შესასრულებლად. Აი საფის დროს, რომელიც დამთავრდა 2014 წელს და მერე გადავიდა სხვა ოპერაციაში, აი საფის დროს ჩვენ მონაწილეობდით ყველანაირ ოპერაციაში. Ჩვენ ჯარისკაცები ხებულობდნენ მონაწილეობას როგორც პირდაპირ დაპირისპირებაში თალიბებთან, ისევე ჩასაფრების მოწყობაში, რეიდების და რა თქმა უნდა კონვოირება. Მთელი პალიტრა აი ამ სამხედრო ოპერაციების იყო ჩვენი ბიჭების ზურგზე. Ჩვენმა ოფიცერთა კორპუსმა აჩვენა საუკეთესო მაგალითი, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ესეთი გმირები, ბატონი მაგალითად უფროსი ლეიტენანტი შუკვანი, რომელიც იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც დაიღუპა. Da, მე ვამაყობ იმითი, რომ საქართველოს თავდაცვის ძალებში ჩამოყალიბდა, დაიხანია ჩამოყალიბდა, მაგრამ არსებობს ესეთი კულტურა, სადაც ოფიცერი არის ყოველთვის წინ. Ჩვენ ყავს ესეთი გმირი, როგორც ბატონი პოლკოვნიკი ალიკო ტუღუში, რომელსაც დაკარგა ორივე ფეხი, მაგრამ ნამდვილი დღევანდელი გმირია. Ჩვენ ყავს ალუდა სეთურიძე, ჩვენ ყავს ძალიან ბევრი, ბოდიშს ვიხდი ვიღაცას თუ ვერ ვიტყვი და გავიხსენებ მის გვარს და სახელს, მაგრამ ჩვენ ყავს გმირების ძალიან დიდი პლიადა, რომელმაც შეძლეს და აჩვენეს. Არა მარტო ჩვენ უცხოელებს, არამედ ჩვენც, რომ ჩვენ შეგვიძლია კარგი ძლიერი ჯარის ჩამოყალიბება. მნიშვნელოვანია, რომ ეს თქვენ რომ დაასახელეთ ბატონი ოფიცრები და სამხედრო მოსამსახურეები, ჩვენი დაშავებული სამხედროების და დაღუპული სამხედროების ალბათ დიდი ნაწილი არაპირდაპირი კონტაქტის შედეგად დაიღუპა ან დაიჭრა, არამედ ეგრეთ წოდებული თვითნაკეთი ასაფეთქებელი მოწყობილობების. აი ეს მეთოდი, როგორც ბრძოლის საშუალება, რამდენად უწევდა წინააღმდეგობას ქართულ სამხედროებს? Danagmuli veli, tanas danagmuli veli, ho, gaketebuli se profesionalul, rotrom, hširat, nahmzebni, verhe davdam, ano, minimaluri, rkinis, ho, gaketebuli, magram, მიუხედავად ამისა, მეც ვიყავი ავღანეთში ჩვენ ბიჭებთან ერთად, მე ყოველთვის უყურებდი ჩვენ ჯარისკაცებს. Ჯარისკაცები გადიოდნენ პატრულირებაზე და იცოდნენ, რომ განსაკუთრებით 2010-11-12 წლებში, როცა განსაკუთრებულად აქტიური იყო როგორც მტერი, ისევე ჩვენი მხარე, კოალიციური ძალები. მაგრამ მე ყოველთვის ვამაყობ, რომ მე ვსახურობდი მათთან ერთად. Ესეთი ჟინიანი, ესეთი მიზანდასახული ქართველი ჯარისკაცები, მე იმის შემდეგ არ მინახია, იმიტომ რომ ავღანეთი მაინც რაღაცნაირად სამჭედლო იყო ჩვენი ჯარისკაცების. ჩრდილო ატლანტიკურმა ალიანსმა თუ შეაფასა ქართველი სამხედროების თავდადება იმ პერიოდში და რითი გამოიხატა, ანუ თქვათ, იყო ისეთი ამოცანები შემდგომში დასახული, რაც ასე ვთქვათ, ძალიან უცხო იყო ნატოს არაწევრი ქვეყნისთვის? ჩვენ
ისფუფუნება ქონდა, რომ ჩვენ არ გთვლიდნენ, რომ ჩვენ ნატოს წევრი ვიყავით თუ არ ვიყავით. Ჩვენ დე ფაქტო იქ ნატოს წევრი ვიყავით. Და ჩვენ მსახურობდით როგორც ამერიკელებთან, ისევე გერმანელებთან, ისევე ფრანგებთან და ასე შემდეგ. Da, ყველა იმ ამოცანებს, რომელსაც ისვამო, ისინი უსვამდნენ თავის ჯარის კაცებს, ჩვენც ვასრულებდით. Არ იყო არავითარი დისკრიმინაცია და არავითარი შეზღუდვა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ მაინც პატარა ჯარის წევრები ვიყავით, რომ ჩვენ პატარა ქვეყნის წევრები. Არა, ჩვენ ვასრულებდით და ძალიან ღირსეულად ჩვენი ჯარისკაცები, ჩვენი სერჟანტები და ჩვენი ოფიცრები ასრულებდნენ ამ მოვალეობას. Რა თქმა უნდა, იცვლებოდა ოპერაციის, იმდენად სწრაფად იცვლებოდა მდგომარეობა ბრძოლის ველზე, რომ ჩვენ პატრულირებიდან გადავდიოდით დაკავებაზე. Dacăvebi șem de gadau diodit teritoriis gacontrole baza da. Ești ho, zaliem nișnolovani, imtor ceni, șere rebul zalebi, rebul obnen zalien carg unicalur gamot stile baz. Radkma unda, ceni șele ba vila paro, cot gamot stile ba ramdenat, iz gamot stile ba gamu guatke ba dres ceni, magram. Radkma unda, eseti operația rom rogorici ho, afganeci, meti aharic tema. შეუძლებელი იქნება იგივეს გამეორება. Ეხლა და ჩვენ კარგად ვხედავთ ჩვენ სიუკლიებ რა კონფლიქტები ძინვარებს, იქნება სულ სხვანაირი ომი და ბრძოლა. Მაგრამ შენ როცა გეხარ, შენ ამერიკელ, ფრანგ, გერმანელ და სხვა მოკავშირესთან ერთად, მხარი მხართან და შენ ასრულებ მათთან ერთად ერთ საერთო მისიას, ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. Და მე ვამაყობ იმით, რომ ყოველი ჩვენი ჯარისკაცი Serjanti tu ofițeri, იყო ჩვენი სამშობლოს საქართველოს ელჩი. Არა მარტო ჯარისკაცი იყო, არამედ წარმომადგენელი იყო. ელჩი იყო სხვებთან, რომ პატარა ქვეყანა შორეულ კავკასიაში ეჩვენებინა საუკეთესო მხრიდან და ჩვენმა ბიჭებმა ეს მართლა აჩვენეს. Ჩვენ შეგვიძლია ხშირად რა წერილებით, რა წერილებს გვიწერდა ჩვენ ISAF-ის თუ RS-ის ხელმძღვანელი მეთაურები, როგორ აფასებდნენ ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატის პრეზიდენტს, როცა ლაპარაკობდა გმირ ქართულ ჯარისკაცებს. Ჩვენ საკმაოდ საპასუხისგებლო თანამდებობაზე იყავით ნატო შტაბში, გენერლის თანამდებობაზე. ესეც მნიშვნელოვანია. ჩვენი ჯარისკაცები მარტო არ ღებულობდნენ მონაწილეობას ტაქტიკურ დონეზე. Ჩვენ ყავდა მასშტაბლებლები, ჩვენ артиლერისტები და ჩვენ ყავდა საარტილერიო სკოლაში მთელი კურსი, სადაც ჩვენმა ქართველმა артиლერისტებმა შეასრულეს წინვალე თავისი ამოცანა. Ჩვენ ყავდა ოფიცრები, საშუალო და მაღალი დონის ოფიცრები შტაბებში. Ანუ ჩვენ ვაჩვენებდით, რომ ჩვენ არა მარტო კარგი ჯარისკაცები ვართ, არამედ ჩვენ შეგვიძლია ოპერატიულ დონეზეც და სტრატეგიულ დონეზეც მონაწილეობა. Მე მომეცა საშუალება ერთ-ერთ საკმაოდ მსხვილ ნატო სარდლობაში მიმეღო მონაწილეო ავღანეთში ნატო სარდლობაში ვიყოფილიყავი ხელმძღვანელის მოადგილე. Ამან მომცა საკმაოდ დიდი გამოცდილება და ცოდნა თუ როგორ მუშაობს ნატო, თუ როგორ მუშაობენ ჩვენი მოკავშირეები უმაღლეს სტრატეგიულ დონეზე. Და ჩვენი სარდლობის პასუხისგებლად მაგალითად ჩემ პორტფოლიოში იყო საუბარი რეორგანიზაციაზე შერაღებული ძალების თუ როგორ მიდის და იმიტომაც საკმაოდ ბევრი პრობლემა იყო რომელიც ჩვენ ერთად ვერ გადავწყვიტეთ. უზრუნველყოფაზე ავღანეთის არმიას ავღანეთის ეროვნული არმიის შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვედანაყოფების სპეცსამსახურების და ასე შემდეგ. მაგრამ ეს იყო ძალიან კარგი გამოცდილება და მე მგონია ჩვენ საკმაოდ კარგად წარვადგინეთ საქართველოს აი ამ საერთაშორისო დონეზე. დაბოლოს მაინც მინდა მიუბრუნდა გამოცდილებას და რა ტიპის გამოცდილება მიიღო ქართულმა სამხედრო შენაერთებმა. მნიშვნელოვანია თქვენ ახსენეთ რომ ასეთი ტიპის ომი სამომავლოდ შეიძლება არც განმეორდეს. ეს იყო არაკონვენციური და ეხლა ძირითადად უფრო ჰიბრიდული და სხვა ტიპის სხვა განზომილებაში გაშლილი საბრძოლო დაპირისპირებებია ჩვენს გარშემო. Აი ჩვენს გარშემო მიმდინარე კონფლიქტებს რომ გადავხედოთ, რაში შეიძლება გამოგვადგეს ავღანეთის გამოცდილება? თქვათ, თუნდაც პარტიზანების საწინააღმდეგო მოქმედებები იქ იგივე დანახმული ეხლა მაგალითისთვის რომ ავიღოთ სხვა თემაა, მაგრამ უკრაინაში ძალიან დიდი წინააღმდეგობა აქვთ უკრაინულ ჯარებს დანახმული ველების. Არის მასობრივად დანახმული ველები და თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარკვეული გამოცდილება ავღანური გამო ცდილება ჩვენ სამხედროებს გამოადგებათ ასეთი ტიპის კონფლიქტების გამკლავებაში.
Radkva unda, imitorom, ceni, aramar tot ce nu da șevisa, ceni gamut stileva. Da, mogam și revis gamut stileva, arame ce nu da șevisa, ceni tris, moci n-am de ghez gamut stileva. Tu rogur șezlo, da aia orluliani topi, cera de boli, glehma rogur da marțha. Sacmot, zilie rat, ahciurulidat, zilie motivire bulei și era bulzalev. Imitorom talibeba, gamo i hrenat, hrirat i hrenat, ara convențiur azrov nebas, ara martoșier azrov nebas. Isini ara svenebnen, arts coaliții izjarebs, arts afganetis eronul jars. Ცირე ქვედანაყოფებით მუშაობა, დანაღმული ველების აი ესე ხელმწინვალედ გამოყენება. Ეს ყველაფერი არის ის, რასაც ჩვენ ვსწავლობთ. Ჩვენ ყოველი ჩვენი ქვედანაყოფის ჩამოსვლის შემდეგ ჩვენ ვქნიდით ერთმა პატარა კონფერენციებს, სადაც ერთმანეთს უზიარებდით გამოცდილებას. Რას ვაკეთებდით არა მარტო ჩვენ, არამედ რას აკეთებდა ჩვენი მოწინააღმდეგე. Და როგორ შეგვიძლია ამასთან არა მარტო გამკლავება, არამედ ამის შეერაღებაშიც შეერაღებაშიც აყვანა. Ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო. Რა თქმა უნდა, ის სამხრეთ კავკასიაში, რაც მიმდინარეობს ახლა პროცესები ჩვენ მეზობლებთან, ის რაც ხდება ახლა უკრაინაში, რა თქმა უნდა, აჩვენებს სხვა ტიპის ომს. Და ჩვენ არ უნდა ვიყოთ მზად გუშინდელი ომისთვის. Ce unde vii cu tot mizat, unde vii cu rebote țin, unde vii cu tot rătipis, cam o să obișnuiești cu ecteba momolșii.